Ισευρώμ, Ιουμπρούντετ. Άρνολ Ζισερμάνης, ο γονεμπεύς. Ής Ταυγάντα Σαλάς, Καυκασίαση, μισή Σάμου Καλάκο Μουχελέο, Βιστρούς. Ատխոնը ախսենոտ Միխել Վարանցովի, դա ծոտա Ժիսերմանիս ծիգին գործձևնա կադավդոտրով, կավիվոտ վինի խողես, գրապի Միխել Վարանցովի, ես իխո գրապիստա աջրիս կալի շուլի շուլի, ծոյլ գարիա, իմ Ձյալի գարյա դա շետ, սերյոզուլի գարյա ռողորձիտ գայմ դիտարի։ Ամչվենի Միխել Վարանցովիս բաբուայիկո է գետի Հոման Վորանցովի դի շեզրեպիստա թանամդողովիս կաց, մեմ ամ ուսե չխով ուզարմազարի մամուլեմի կոտ Հոմենսաց ծոլմը մողուծգը շետքմուլ է բամ։ Եկատերինիմ շեմ դղոմշի ծնովրովորս եկատերինիմ եվորի դա դիդի Հուսետի սազգորովիս գամպարթոյվ էր ագերական դը ճամովին էր խոխետորդան։ Մագիս դրոսի Հոդա ես կացիր ախանայմը մոգոտ, Հոդա ես մերը ես պետրը մեզ ամեն մոգոլ ես էխայի, ոյք ու երունն ատ խելչին է մոգոլ ես եկատերին սաղարետման դա միսմա ձմամ, արլովեմմա, մաշինդելնան սաղարետման, ես արլովի Սարջելևի ումաչ գիտեկայի մոնաստերսերը, Հուսը չիխով տապատիմ լեպատա կաշվեղա ծիխեշի մոնաստեր, մոնաստերսի չիխով ծիխե, ասետի սկոնդատ մանկատիմ, չա ծիխեմ դրնությատա, ասետ ծավցարի սկոյխանայի Հոմանով Արանցովիս, Արանցովի իխո ձալիանք մետիթի ամ ոմշի, ուգաչովիս ստամարցխեմս ոմշի դա գուլ մոյի բրունա, իմպերադրից ամ գուլ մոյի բրունա դա, խոյլա պերի տավ բրունա դա, իսև ամոգաչայիս Հողորս ամոգան ասիկ ուղելազը ծնոբիլի, իմ դրոյս ռուսի անգլումանի ուղես կացի։ Եգրիս էլ չատիկ ու մերը կամոյից ես, մերը իսև էլ չատիկ, տելի այրոպա մոգ էտա ես Նապոլեոնիս ծինարը էպոքադա, այս տել Չորջ բիսլի ասետիք, ասիքոր ովիսուց հած ես կացի մոգու դա սանամ թիտոն ես չէնի Միխել Վարանցովի սոսխորի կո պենսի հեծլով դա եկուսասի պունտի, մաշին դել եկուսասի պունտի, ռա արիցիտ, ակույա, իղիդի, նանգևարիմա� Ես չոյանի Միխել Վորոնցովից ասե իզտեմոտ, ասետի կացիս իմաչ, նախևար ինգլիշյա գազնելի, ասերոյիտ ուղյան, դղե սկոլա դամթավրեմությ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  Միխևի դա իղավից խորեք հարապերի առակետով, մոգ է դաման ինգրիշի իստավ մարա կարիերը դա, մայշ ուգորի խոցի ամծ ոտեպը բիստա կականն է բիսխած պավշոպիտանը չաստեր դեն պրիաբրաժենսկիս պոլկշ
ესენი უფრო ნელა იღებდნენ, მაგრამ უკვე სამხედრო სამსახურში შედიოდნენ როგორც ოფიცერი. ეს ბიჭი ახალგაზრდა, ესეთი პატარა ბიჭი, ეს აშეული ეგზამენს ინგლისში იყოს, არა კარიერა უნდა, ესეთი ოჯახი. სულ ახალგაზრდა მოხდა შენ შუაგულ თბილისში. მაშ ციციანოვის დროა ჯერ, ესე იგი პირველი წლებია ჩვენი მიიღო, 1805 წელი თუ რაღაც, 22 წლის არის, ხელვა რომ ცო. მაშ მოხდა პირველად კავკასიაში. განჯის შტურმში აქ მონაწილეობა მიიღო. ათ მამაცი ახალგაზრდა გიჟი ოფიცერი ასე თავზე ხელი რომ დიდი ჭკუის ბიჭი ასე ეცა. მოკლედ ეს იყო ლაშქრობა, ასეთი გენერალი იყო გულიაკოვი. უკვე თბილისში ციციანოვის ძმაკაცი მარჯვენა ხელი და დიდი სამწვნო ესეთი გენერალი სულის და ჭარბელახანიც წავიდა ჭარელ ლეკებთან საომრად. ეს ჭარი ხო ჩვენი ტკივილია. ეგ კახეთს წაართვეს მაგ ლეკებმა და მერე თურქებმა დაუკანონეს ოსმალებმა რა ქვია. მეთვრამეტე საუკუნის აი არეულობა რო იყო როცა ეს ვახტანგ მეექვსე წავიდა და თბილისში რო ეს ჯაყელები იდნენ აქ და წავიდნენ მაღაზე ეს გულიაკოვი დიდი სიმამაცის გენერალი და პირველი ტყვია მოხდა თვითონ გულიაკოვს. ხო და ისეთი ის იყო ხოცვა ჟლეტა ესენ მაგრა დახვდნენ ხა ჭარელი ლეკი კიდე ძალკი ამბავია ეს არ არის რომ ეს ჩვენთვის ტერია მაგრამ ომის მეტი აპერიერიც ამდენი სამი საუკუნე ეს გძალდება. ავარიელები, ხუნძახე, ბევრი ესეთი. ხო და ეს გულიაკოვი მოკლეს ეგრევე და გაწყდა ძალიან რა, ვინც ყავდა ნახევარი გაწყდა და იქ იყო ეს ვარანცოვი და ტყვია არ მოხვედრი არ დაჭრილა, მაგრამ რაღაცა ჩაიჩეხა უშნოთ რა იმაში და დიდი ტრავმებით და იმით გადარჩა ეს. გაუშვეს ბალტიის ზღვაზე მე. პომერანიაში იყო იქ იყო ოფიცრად. იქ არ იყო ასეთი ომები და რა ქვია კავკასიური ამბავი, მაგრამ ამ სამსახურში კი მოაზია ნაპოლეონთან ამბებმა ხო და უკვე 1812 წელს უმი და ეს იქ იყო რა ქვია. ვარანცოვი ჩვენ რო გვასწავლდნენ წინაზე რო თქვი სკოლაში რაევსკის ბატარე აი ეს სასპეციფიკურად ჰქონდათ კომუნისტების არჩეული ტიპები ვინც რა ეხსენებიან ისტორიის სახელმწიფო ამას ვერც გაიგებ რა ის რატო არის ნახსენები და ეს რატო არ არის ხო ჯერ ისეთი ხო ამ რუსეთის ისტორიას გვასწავლდა მეორე კლასიკში ყო აი ამ ხელა საქართველოსი თორცდით მე საქართველოს სომხეთიაზე ერთად ამ განაჩენ სულ არის რუსეთის ისტორია ცალკე წიგნი კი ქონდა ერთი რომელიც 4 წელი უნდა გვასწავლა საქართველოს ხო იქ იყო ამ ხელა დავით აღმაშენებელი ბაბექი და ვიღაცა აი ეს დანარჩენი შო იყო აი ესენი რა ქვია რაევსკის ბატარეა გახსოვს ხოლმე და ეს რაევსკი სერიოზული კაცი იყო კიდევ უნდა ვახსენოთ ვარანცევთან დაკავშირებით ესე იგი რაევსკი 7000 კაცს ხელმძღვანელობდა და ბრძოლის მერე თქვა რომ 700 წელს დავითვალე და ვარანცოს ყავდა 3000 კაცს და დარჩა 400 აი ბოროდინოს ბრძოლაში და თვითონ დაიჭრა ხიშტი ეს უკვე ძალიან ისეთი სერიოზული სამხედროა. სულ არ ჩარჯერი რომ ეს რაღაცა პოლიტიკოსი და ეს. ერთი ამბობენ რომ ინგლისშია გაზდილი და მაგათ სხვანაირად ფიქრობენ ისინი. მოგოთ ესეთი სერიოზული სამხედროა რა. კარგი სამხედრო, გენერალი გახდა. რუსებს კი ბევრი გენერლები ყავთ ხო დავთვალეთ იქ. გზავის წერილებში და ჩვენც რამდენი გვეყოლება ყოველ წელიწადში უკვე. საერთოდ ხო, მაგრამ მაინც გამორჩეული ოჯახია, მდიდარი კაცია. мама бабуა თვითონ და აი ესე ჭრილობები დიდი ბრძოლები რა ქვია 400 კაცს დამრჩაო რა ეს იმ ბრძოლა ჩვენ გვასწავლდნენ რომ მოიგეს რუსები და მე მისცეს თავის ქალაქი ეს მოსკოვი რომელიც მე თვითონ გადაწვეს ну ასე მოიგეს ხო მე იყო აი ეს ევროპა ნაპოლეონის ძინაამდე მთელი ეს ამბები 100 დღე რა ქვია ორჩხოლი გადმოჯდა მაშინ და მე იმპერატორი პარიზ შეხვეს. მაგრამ ნუ შეითქვა მთელი ევროპა რომ ეს ხეცი უნდა დაამარცხონ ახლა, როგორ შეიძლება მეფემ ეს არ დაამარცხონ და მოხერხდა გამოვიდა ეს დიდი ბრძოლები და ამ დროს ესე იგი ეს საოკუპაციო ჯარები იყვნენ საფრანგეთში ტერიტორიებზე. რუსული საოკუპაციო ჯარის მეთაური მთელ საფრანგეთში სამი წელიწად იყო ვარანცოვი. დიახ, ასეთი გამოცდილების კაცი იყო. ეს იყო ერთადერთი რუსი გენერალი, რომელმაც აკრძალა თავის დაქვემდებარებულ ნაწილებში ჯარისკაცების წემა. ხოჩი და შმოცრუტე, აქა ადრეს ტოპის სატენი რო იყო, ეს არის პრუსიული მეთოდი, ჯარისკაცი რამის დააშავს, ორ წკრივა დგება მისივე პოლკი და ამაშუნა გაიაროს და ყველა ორ წამს. ეს არის უბე, აი რუსი ჯარისკაცი არის ადამიანი, რომელსაც არაფერი არ უნახია.
Ჩვენი სამშობლო საზღვრები და მიებრუნდი უკან პარიზში. მამა იქ აყავს, ის წინ მთელი ევროპა ფეხბურთში. პარიზში გაიცნო ქალი, პოლონელი. პოლონელი მაგნატის შვილი. ქსავიერ ბრანიცკი, ასეთი კაცი, მაგრამ უკვე მკვდარია. არა ქონება დიდი და ქვრივი განაგებს ეს. შვილები ორი გოგო გადასარევად გათხოვილი, ეს არის ელისაბედ ბრანიცკა ასე რა ვთქვა. Мере ჭორაობდნენ რა კაცო, ეგ ვარანცო მთელი ცხოვრება ამბობდა პოლონელს არასდროს გავაკარებ რაიმე მართვა, სულ პატარა საქმე სახელმწიფო საქმეზეც კი. ჩვენ ხო ჩვენ ჭირი გვაქვს რუსებთან მაგრამ თქვა, ანუ პოლონელებს დაუშვეთ, იმათ მოაყოლოთ რა ჭირი აქვს რა ქვია. ხო და ამის მიუხედავად პოლონელ ქალს დაადგა თვალი და სთხოვა ხელი მის დედას. ის საწყალი ქსავიერი ამბობდა мама. ვარანცოვის ცოლის რო ბიჭო მე მესამე ქალიშვილი ესეც უნდა გავათხოვ იმიტომ რომ ჩემც მე მოკვდებ მანდ და ჩემც რუს გაატაცო ესე ამბობდა და გაატანა მართლაც რუს ხო და მე წავიდა მამასთან ლონდონში იმან ხა კარგი შეისწავლა ძალიან დიდი მზით მოყვა ეს იყო უზომო სიმდიდრის ხალხი ანუ მისი პირადი ქონება ვარანცოვის გაორმაგდა გაორმაგდა აი ამ ქორწინებით წარმოვიდგინე რა თქვა და მე დიდი მისვლა მოსვლა თაფლობის თვე ლონდონში იქ მიიწვია გეორგ მეოთხე რაღაცა მთელ ამბავისა და მე წამოვიდნენ სადღაც ამათ დიდი მამულები ჰქონდათ ამ ფრანცკებს და მაგათ იმაში იყო რა ქვია მამულში ჩერდებოდა ხოლმე აქ რო ჩამოვიდოდნენ მაგრამ აი ერთი ის დაყვა მე მაშინ მაღალი იყო ბავშვთა სიკვდილიანობა საერთოდ მშობიარობის ისინი მაგრამ აი ამ ვარანცოვის დაყვათ ესეთი ისე რომ გოგო გაუჩნდა და დიდი სიხარული იყო, იმიტომ რომ მშობიარობა იყო ძალიან კარგი და ესეთი რა ქვია და ამან არც კი მოიცადა მამას უკვე წერილი მის გამზადებულიყო განსაცდელ და მეორე დღეს ბავშვი გარდაიცვალა საღამოს. ისე რომ დედას არეუბნებოდნენ 10 დღე რომ მაინც იწვადა ის. მეორე შვილის 7-8 წლისა რაღაცით გარდაიცვალა გოგო. მესამე შვილმა გაძლო, რომელსაც დაარქვა მამის სახელი. სიმონი და ისიც გენერალი იყო, მაგრამ დარჩა უშვილო. საერთო არანცოვის ეს გვარი ეს ტოპს მოჭრილია მთლიანად. მეოთხე წყალდა ქალიშვილი სოფია, მაგრამ იმას თავისშვილად არ თვლიდა. ახლა ასეთ მამაცი და დიდი გონების ადამიანებს ასეთ რამე ემართება და ეს ისე იკარგება პირად ცხოვრებაში. ხო და მე უკვე ალექსანდრე პირველი ჯერ კიდე ვიყო და უთხრა რომ აი იქ მოსაგვარებელი საქახე პოტიომკინის მერე იქ სულ საერთოდ რომ ნიშნავდნენ ამ ხალხს გენერალ გუბერნატორებად თუ გამორჩეული კაცი არ იყო იქ ბევრი არაფერი განახლება არ ხდებოდა და ეს დანიშნა ნოვოროსია ბესარაბია ესე იგი ეს არის რომ წარმოვიდგინოთ ნოვოროსიისკი ხო არის აქეთ იქით ოდესა და იქით აი რასაც რა ქვია მოლდავეთთან ეს თლიანად ამ კაცის არის გენერალ გუბერნატორია და 30 წელი იყო ასე აღშენდა ოდესა ნოვოროსიისკი უტუა უამრავი ქალაქ ტაგანროგი ეს არის თუ აი ვარანცოვის ხელში გაკეთება სასწავლებლები უნივერსიტეტი აღარ სასწავლო მოკეთ 30 წელი ეს არის სტალინი რასაც მეპობდა საბჭოთა კავშირში ის დრო ოღონდ ერთ რეგიონში და ასეთი მართველი კაცი დიდი კულტურული კაცი გარეგნულად დიდი რბილი კაცი და აკეთებს ყველა აშენებს. მოკლედ როგორი კაცია ხარ? ძლიერი კაი სამხედრო, ჭკვიანი დიპლომატი, ნიჭიერი სახელმწიფო მოღვაწე და მაშენებელი. ასეთი კაცია რო შეხედა რა.
და ყველანაირი ორდენი და რაც რამე აქვს ბრძოლაში სიმამაცით დამტკიცებული აქვს ხონების ყიდვა გაყიდვაში მაგარი საითაც გაიხედა მაგის სასახლე დგას იქ ერთს რომ მეფეს აუშენებს ორს თავის საიში აი დიდხანს არის და კი ესე იგი საკაცი დანიშნეს და 60 წელს გან 63-4 წელს კიდე იქ არის 30 წელი ანუ ცხოვრება გაატარა თელი თავისა ესე იგი უმეტესი ცხოვრება გაატარა ოდესაში სასახლე გურჯუბში სასახლე ალუპკაში სასახლე უამრავი ეს ხმები ისა და უზარმაზარ ოპერაცია რო დაჭირდებათ მიდის იქ ომობს და რაღაცები რო ხდება იქ აქვე ამ სლავიანებთან ანუ მე თურქეთთან ნაომარია იმიტომ რომ ვიღაც გენერალს ფეხი მოუბრუნდა მიატო ამანის წავიდა იქ იომა მე ეს მოლაპარაკებები უკეთეს მომლა мама იზემოდან იქიდან ეხმარება ინგლისურ უზავნის წერილებს, ბიბლიო კოლექციონერი მანიაკი წიგნების. არანორმალურ სამითაობა წიგნებს აგროვებს. ეს ბიბლიოთეკა და სხვა შეს იქ უწერია და ვიკიპედიაშიც კი წერია რომ მისი თბილისური ბიბლიოთეკის ბედი უცნობია და რაფერა რომ ალბათ აღდარჭა. საწავიდოდა ახლა ის. ვეღარ ხედავდა წიგნებს, ვეღარ კითხულობდა ბოლოს, იმიტომ წავიდა აქედან. ხო, აღარ სათვალეშველოდა და აღარ არაფერი არ შეეძლო. ხოდა ამ 29 წელია რა არის მაგრამ ამ იმაში ბევრი რამე მოხდა 29 წელში რა თქმა უნდა პირად ცხოვრებაში მოხდა საოცარი რაღაცები პუშკინი რო გაასახლა მაგრამ აქ ხელმწიფე იმპერატორმა მან დაიღო კიშინევში და უამრავი ლექსები აქ და ეს კირჯალი მოთხრობა ყაჩაღები ჯერაქ არისო ნამყოფი იქ იყო და პუშკინი ანდესაში და სახელმწიფო მოხელეთან მაგრამ პუშკინს ჰქონდა დაბალი ჩინები თან არაძლებდა ამთან შეურაცხყოფდნენ რა ასე რომ თქვა რომ აღარ რაღაცა და ეს ხაებს ეცვათ ამის მაგაცებს კამერგერის მონდიე ენე და რაღაცას არის ასე გასაცუდავებული ყავდა და ვარანცოვმაც პუშკინს შეხედა როგორც მოხელეს ასე ამბობენ რა პუშკინია ხო ხათან შეუძლებელია როგორც მოხელეს ესე შეხედოს იმიტომ რომ არის იშვიათი ნაკითხობის მაგრამ არის სხვა ამბავიც, რომ პუშკინს რომანი აქვს ვარანცოვის ცოლთან, ამ ჩვენ ელისაბედთან. გიჟდება, შემორჩენილია ერთი წერილი, ამათ შორის, როცა პუშკინი უკვე პეტერბურგში რომ იმან მოწერა, რომ ოდესაში ალმანახს უ შეფედა ყველა კაი მწერალიაში და შენიც რამე გამოაგზავნა. და პუშკინი წერს, რომ აი არაფერი არ მაქვს, რაღაც სცენებს გიგზავნია, მაგრამ ვიციო რომ კითხველი შენიშნებს მომცემს ეს დაუნთავრე, მაგრამ გამლანძღოს კითხველმაო მე ხო შენი მონავარო და შენ აი შენთვის ვაკეთებ ამას რომ ცუდექს ვაგზავნიო რა ჩემი მაგრამ სხვა რამეა ჩახლართული მან როგორც ამობენ ძველი მოჭორავე ესე იგი მემუარისტები და ისინი ამ ხალხს დიდი ჭკვიანი ხალხი იყო ქმარზე ნაკლები კი არ იყო პუშკინთან ასეთი ღიათ რაღაცა ურთიერთობა ჭირდებოდა რა ქვია ნამდვილი რომანის გადასაფარად ეს იყო ხილული გიჟი ასეთი ექსცენტრიულისა და თან მიმდობდა პუშკინს ჰქონდა რაღაც განცდება რა პუშკინის ცოლი თავის მხრივ იყო არანორმალურად ერთჯერიანი ადამიანი. ხოდა ნამდვილი ამბავი არ არის ზოგი მკვლევარი წერსო მაშინ მაშინ იკვლევდა რა სტრაპენ. რო ეს შვილი სოფია პუშკინის გარკვეს. ანუ ეს შეუძლებელია ხაზია გადასმული. უთა ეს ვარანცოვი ამცირებდა სასტიკად პუშკინს. საცა წას, აქ ურთიერთობები ესეთია, ხარჯვით კი არ მეუარდა, ამცირებს, აგზარზე. ფურცლები გადააწერინა რაღაცა. ეს იქ არის ეს პუშკინი ოდესაში. და პუშკინს აქ ეპიგრამები ვარანცოვზე და საოცარი ეპიგრამები ქართულად აღარ გარეთმულად არ ვიცი, მაგრამ ზუსტად აქ დაჭი, აი ხო ასეთი კაცია და მოგწონს, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ქართველებმა რა არ მოგწონს მაგის, ხო? აი ჯერ ადრე ამაგის თქვა, მაგრამ ალექსანდრე ორბელიანმა თქვა მაგაზე ყველაზე. ეგ იყო ჩვენი მოტყუებულობის დრო. ასე დაარქვა ვარანცოვის დროს. რა ქვია, თუ ვარანცოვს ყავდა ყოველთვის საქართველოს დიდი მომხრეები და დიდი გაალმასებული მოწინააღმდეგე. პუშკინმა დაუწერა ეპიგრამა აი ესე სიტყვა სიტყვით. ნახევრად ლორდი, ნახევრად ვაჭარი, ნახევრად ბრძენი. ნახევრად უბირი, ნახევრად თახსირი. ამ ყველაფრიდან ბოლომდე ალბათ მარტო თახსირი გახდება. ასეთია ეს, მაგრამ ეს ბევრი ეპიგრამა რამდენიმე აქვს ამაზე და ამ ქალისადმი მიზღუნები აქვს რა ამ ელისაბედის ლექსებში. მაშინ ვინ იყო ნამდვილი, ესე იგი მიჯნური ვარანცოვის ცოლის. ვარანცოვს არ არის მუქთად, ესე იგი თავის ცოლის დაკალთან აქვს ხანგრძლივი ურთიერთობა. იქა ისიც პოლონელია, იძახ პოლონელებს ტრებიან ესე
Potocki σκάλι, άκουγα δύο γατσενάρε κοινή τσόλη του. Αγάτσα μισή τσόλη σου, αχ, λε με εγώ με μου πετράει, στα λάθο σου. Αϊ, ράιουσκι, χωάξενε με. Νίκαλα, η ράιουσκι. Είναι η Σουίλια, αχάλγα τα άπιτσερι, Αλεξάνδρα, ράιουσκι, τα έσμι τσόλου δίντα τη, άκουγα. Έτσι πει, τα τάν έσμι τσόλου δίντα τη, ύστεριουλη από πιτσέρια. Πού σκίνη με εγώ μπαρία. Τα να γράγατσα και τα χτεβαρό, έζε, πάρε μα άλλε που σκίνη. Άμα τι μα. Ουστιέ το, μο αρντεβά, σα αφήσει η στερήκε σου τσχόψ, αν χάσει, έτσι ου γιάννη. Έτσι κάτσε, άρε, δεν είναι ολάντι ούτε αντί. Αν χέλο πρόβλημα, εσύ μάρτυρε, άρα πεσταραμό. Άρα πεσταραμό. Άι γάδι του ε. Έτσι, αν κάτσε, ου τσιδεύα σουίλη, σοπία. Ρόγκορ σάμου, η βάνα σου τσέρι λεψί τσάρι χσένι, σαν πα, σουίλε με στιέ σου, άξαν, ζόψε, σαν πα, τσάρτσε, σοπία. Μην σγάμω το κασαβότ, μη σέρτα δερτιμέν κουίτρε, μη σουίλε με τσάβι, τα βάνα σου, με στέλε. Σημειώνω είσαι μόνο κουδαρό, σου λέει άρα. Χόνο, έρθελατς... Ες κάτσι σε ούχτα έτελσι. Άρα τσόβεις τσόλς, σεν τσέμ σελτσού τα τούβλη, άλλα τσόβεις. Απιτσέρι, εντά δίτε, είμαι σούλη ατάν, όμως γμύρις. Άι, είμαι ράιος και σούλη. Άρα τσόμα ράχι να έτσι, τα είσαι τσάμι, τσόνο βίτσο, τσόνο αγκώσει να υγρογορήμα. Όντεση πόλησης, σου προς εις σάχαλς δεν τάτσε να τσέριλε, όπως σαν ο χαλακόρ ήγητμα πήρμα, ρο, άιες τα δέες, όπι τσέρι, τσέμ τσός γάσα γάμσα, άρα άδελος. Πτχότ, δαϊτσότ, τσέμ η ότζαχη, άμ κάτσις, ούγανο, σέμωτα δεμισκά. Έρτ κουίραση, κάτς, άιγουανες, ράιος και μόσκος, δε είμις μερές γάλι, λες κάτς, έρτ μας, άγας και κοντρία, να άραστο, Είμαι το βάρα τσόλιο, μόκο τα έσμε έρεχνε βάρα τέχνα μα, και έσμε. Ες τσόλιο, ούτε σάσι τσχόρου πτά τα κάρτολ τάβαντας να ούρουμπας, πάτη βατμία και τα ρω του, ούτε σάσι μόχδεμα. Ούντα μίουιντε σαν καλτάν, ρω μίση κμυριστούς μάτλωμα ούτχρας, ράτς μαν καούκετε σακαρτούς. Μάγερα, αι, άκακι σακ, τσέμ τάβου κατασταμόρσε, εσύ ήλια τα χωέλα, τσένου τέργζερτε, τάκακι τσάβι τα ζουίτ, Πέτερμπουργσι. Κάνουμε ένα σύνολο τσάρι τη χούρκο, σαν να σου μιλήσει τσάρι, ο τσάρι τα άμα έτσι να έχει ερτέτη μόρι και πέτρε μπαγκράτη, ο νιγό κάνουμε ένα σύνολο. Είναι ένα τσάρι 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 να πει τσάρι, έζενε τι χένε να τα ρεύει να έχει τίποτα. Ξάσι, ρο το μζένε τελμα, να τσάρι τσουκάρι ούτε ρα άρτσε, τα γάια ρα. Αν αν τσόρι κρύβει, τσόρι χάλι, ο εσάρι, άκα και όρμο τη τσέλσια τα πάντα. Του αν αν τσόρι, αχάλι κάρτα τσου, αν μεσρομίδη. Αν χάλε, αν έτσι με μόκδα, όρμος να τέξω έτσι. Πρέπει να μάρσω λόμπα με, εγώ δεν μόκδα μου. Ούκο πένσια, εσύ μόκ. Αν κάκι μη βίντε αν καλφτά. Κάμω ούτσχα τα μάντλωμα, μάμις, ότζαχες τα καρτολούβι στα χέλιτ. Τα εσά τσουκάρι να ούτω, εσ εγώ, αγάτσε τσουαουλεύρου σαξίλι, ασε τύρω εσά. Βαρέντσος τζέγκριζο δάδικες τα κουάρεντσος σίκουτελής, άτιτσελες τάζε τα ίδια εστέ. Πούλη, σιαγρό, χαλχώ. Αν τάβαντας να ούρω. Ες αρηγορός, σαχέντσιποταν, ζέμονταν, ασε τούτες. Ες ουσινόρ τάμοκ, ασείς αρεάτερο, αρανσόης. Ορνάιλ τάμοκ, είδε μου νεπά. Χόντο κοιτάγα, ζάρβαζαν κατάτε, ζάρβαζαν εις γανικό, εις ατσάμος χώμ, του αρτστεύε. Σκήνε αρήσιο βέβαιτα, τράει. Τα άντεγερτς ουσινόρ, εσύ γάμ άντεγερτς μπέουρι σαχέλ δάιρ, κάτα μάινς αρσορδεπα, εσ μα κάτσις σαχέλια, εμ κουτσάστα, εμ μοίτας, ράτσαρι ουσινόρ, είχα. Μάγαν ροκουάλι δάμ τσινιάκ, Arts et Rus, Arts Manam, der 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 Arts Μάλλον τρέν σώρα βίτσο του Αρσέου Ζόρι Βαράτσο. Εσύ, ανταλάβω.